დღეს ქვეყანაში პრაქტიკულად ყველა ვცხოვრობთ გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკის პირობებში და ყველა ვხედავთ, რომ ამ გადაწყვეტილებებით, ამ ნაბიჯებით, რასაც დღეს ხელისუფლება დგავს, ყველა ერთად მიექანებით და ქვეყანა მიექანება სახელმწიფოებრივი და სამოქალაქო კატასტროფისკენ. Ამიტომ ამ კატასტროფის თავიდან არიდება შესაძლებელია მხოლოდ საზოგადოების მხრიდან კონსოლიდაციის და პროტესტის პირობებში. Ამიტომ ელენე ხოშტარია მაირჩია პროტესტის ეს ფორმა, პროტესტის ძალიან მძიმე და რადიკალური ფორმა და მისი გადაწყვეტილება როგორც ადამიანის, როგორც ქალის, როგორც სამი შვილის დედის გადაწყვეტილება, რომ დაიწყოს შიმშილობა მისი პოლიტიკური რწმენის გამო და იმის გამო, რომ ამ ქვეყანას თავიდან აარიდოს მოსალოდნელი კატასტროფა, რა თქმა უნდა იმსახურებს ძალიან დიდ პატივისცემას და მხარდაჭერას. Მაგრამ ვიმეორებ, ყველა ჩვენგანის ვალია, როდესაც ვხედავთ, რომ ქვეყანა მიექანება კატასტროფისკენ, როდესაც ვხედავთ, რომ ქვეყანა ნაბიჯ-ნაბიჯ ყოველდღიურად უახლოვდება სამოქალაქო და სახელმწიფოებრივი დაპირისპირების იმ ზღვარს, რომლიდანაც ძლივს დავახციეთ თავი 90-იან წლებში და ჯერ კიდევ ვერ მოვიშორეთ ის ტვირთი, ის ჭრილობა, რომელიც მივიღეთ 90-იან წლების დაპირისპირებით. Როდესაც ვხედავთ, რომ ეს ყველაფერი ხდება, ხდება ჩვენ თვალწინ და ხდება ჩვენი მონაწილეობით, თითოეული ადამიანის ვალდებულება ამ ქვეყანაში გახლავთ, გადადგას ნაბიჯები და მიიღოს მონაწილეობა ამ პროცესის, ამ გამოცხადებული კატასტროფის ქრონიკის შეცვლაში. Ამ არჩევნების ნების წინააღმდეგ წასვლა გახლავთ არჩევნების გაყალბება. Როდესაც არჩევნები ყალბდება, როდესაც არჩევნებზე ადამიანებს აიძულებენ ზეწოლით, შიშით, მუქარით, ეკონომიკური ბერკეტებით, სუსის, პოლიციის ზემოქმედებით მისცენ ხმა და არა საკუთარი სურვილით, აი ეს არის ამ არჩევნების ნების ყველაზე დიდი გაყალბება ქვეყანაში და პირველ რიგში უნდა დამთავრდეს სწორედ ეს. Როდესაც ქვეყანაში ჩატარდება თავისუფალი არჩევნები, ამის შემდეგ უნდა ვისაუბროთ იმაზე, ვინ როგორ იყენებს მანდატს, მაგრამ სანამ ამ არჩევნებს იძულებენ, რომ ზეწოლით მისცენ ხმა, სანამ ყავს ქვეყანაში ადამიანები, რომლებიც სიმართლის ლაპარაკის შემდეგ სამი დღე ქრებიან და პოლიციაში და სუსში ატარებენ სადღაც ამ დროს და შემდეგ განადგურებულები ჩდებიან, აი ეს არის დღეს ქვეყანაში გადასაწყვეტი, ეს არის ზეწოლა ამ არჩევნების ნებაზე და სწორედ ამიტომ მთავარი ამოცანა გახლავთ თავისუფალი არჩევნების ჩატარება. თავისუფალი არჩევნების შედეგად უკვე, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად სხვა სტანდარტი იქნება და სხვა ტესტი იქნება, ვინ როგორ ცემს პატივს ამ არჩევნების ნებას. Რა თქმა უნდა, საზოგადოების პროტესტი არის აუცილებელი, იმიტომ რომ დღეს ხელისუფლება არ დგავს არც ერთ ნაბიჯს, რომ ქვეყანას თავიდან აარიდოს მოსალოდნელი კრიზისი და ამ კრიზისის და ამ სახელმწიფოებრივი საფრთხის ყველა ნიშანი არის სახეზე, ამიტომ საზოგადოებას აქვს სრული უფლება, რომ გამოხატოს პროტესტი. Რა თქმა უნდა, ჩემი მყარი პოზიცია იყო და არის, რომ ყველანაირი პროტესტი უნდა იყოს კონსტიტუციური და მშვიდობიანი. ჩემი მყარი პოზიცია იყო და არის, რომ ქვეყანაში ცვლილებები და ხელისუფლების შეცვლა უნდა მოხდეს ყოველთვის არჩევნების გზით, მაგრამ იმისთვის, რომ არჩევნები იყოს სამართლიანი, იმისთვის, რომ არჩევნები არ გაყალბდეს, იმისთვის, რომ თავიდან ავირიდოთ 90-იანი წლების კატასტროფაში ჩაბრუნება, როდესაც ამ ქვეყანაში ერთი პრეზიდენტი უკვე საზოგადოების და ხელისუფლების გულგრილობით და თანამონაწილეობით გარდაიცვალა. აი ამ ყველაფრის თავიდან ასარიდებლად, რა თქმა უნდა, საზოგადოება სრული უფლება აქვს, რომ ემართოს მშვიდობიან პროტესტებს და არათუ უფლება აქვს, ეს არის აუცილებელი ამ ქვეყნის ნორმალური მომავლისთვის. აუ, ეს ერთბაშად როგორ გაგახსენდათ ყველას? და სახალხო დამცველზე უნდა კითხოთ სა ძალიან დიდი შეშფოთება არსებობს ჩვენს უცხოელ პარტნიორებში, კონკრეტულად მათ შორის, რა თქმა უნდა, ჩვენს ამერიკელ მეგობრებში, იმასთან დაკავშირებით, როგორ მიდის პროცესი საქართველოში, და ეს შეშფოთება და შიში არ უკავშირდება პარტიებს, ეს შეშფოთება და შიში უკავშირდება ამ ქვეყნის მომავალს. Და ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს ამერიკის ხელისუფლებას, ჩვენს პარტნიორებს ამერიკაში და ევროპაში უფრო მეტად სურთ საქართველოში იყოს სიმშვიდე და სტაბილურობა, უფრო მეტად სურთ საქართველოში პოლარიზაციის დასრულება და ქვეყნის ნატოსკენ და ევროპაში
Europiscă Mozdroba, vidre magalitat Sakartvelos khelisupleobas, romelits am mimartulebit artsert nabit sardgaus da pirikit mudvivat amtsvaobs. Amito fikrobda darzmulebuli var, rom pozitsia Carl Baton Nelsonis, ise rogorc pozitsia qvela chveni amerikali partioris, ikneba soret is, ra gamosavali unda moizebnos da ra nabijebi unda gadaidgas Sakartveloshi, rom kveqanashi dasruldes polarizatsia da ara mkholot polarizatsia kveqanam shetsqitos sula im katastrofisken da pirispirebisken, romelits chven ukve gaviaret 90-ian tslebshi. A es ari dges tavari amotsana da am amotsanis shesrulebashi chveni uchqveli partiorebis mkhardachera, ratkma unda ukidoresat mishtelova. Batana David, sakhalko da mtselis gantskhadebaze unda skitkot Mikhail Saakashvilis kontekstchi, is ambos rom isi jamtelobis kontroli khteba, tumtsa usaktroebis kutkhit qval aris sagitkhebi mosagvarebebi da arregulet Saakashvili alternativ konstitutsiis. Srulat svetakhvebi da viziareb sakhalkho damtsvelis gantskhadebas khelisupleba romelis ertis mkhriv ambobs ro Saakashvilistvis aranaer gamonaklis ar gaaketebs paralelurat gdanis tsikheshi akhal klinikas atskhobs erti patemristvis rom rogorme samedicino standartevi da akmaqopilos titkos da moakhtinos misi gadaqana gdanshi es aris absoluturat miugebeli midgoma absoluturat viziareb sakhalkho damtsvelis rekomendatsiebs da tsukhvar ro dges khelisupleba agar ujerebs arts sakhalkho damtsvels arts arasamtavarobo sektors Arți ce nu-ți scoi partnerii, da, matim, capi opoziției, smiuhe, da, od, procesul midis absolut urat, arăți solida, sașișii mi-martule.